როგორ მოგეწონა პარკი? ძალიან კარგია, მომეწონა. მინდა ერთ კიდევ კარგ ადგილას წაგიყვან. მოდი ხვალისთვის გადავდოთ, გაკვეთილები უნდა მოვამზადო. კარგი, სახლამდე მიგაცილებ. პატარებო, აქ რას აკეთებთ? ჩვენ უბრალოდ ვსეირნობთ. უბრალოდ სეირნობ? ვინ მოგცათ უფლება? სადაც გვინდა იქ ვისეირნებთ. ეს ჩემი ტერიტორიაა, ამიტომ ვერა. გაიწიე და გამატარე. თუ გინდა გაგატაროთ, გადაიხადეთ. არაფერს არ მოგცემ, გაგვეცალე. უყურე ამ პატარას როგორ მეთამხედება. ეი, თავი დაანებე. უყურე როგორი დაცვა ყავს. მე შენი არ მეშინია. აბა რას მიზამ, დიდი ვარ. თავი დაანებე ჩემ შეყვარებულს. პატარაო, რას აკეთებ? გაეთრიე და აღარ დაბრუნდე. გაგიმართლა რომ პატარებს არ ვცემ. კარგად ხარ? კი, კარგად. სახლში წავიდეთ სანამ ეს ხულიგანი ისევ დაბრუნდა. მგონი ქურთუკი გამიხია. არა უშავს, შემიძლია მოგიკერო. მადლობა. ბოლოს და ბოლოს დაბრუნდი. რატო დაიგვიანებ? მაქს ქურთუკზე რა გჭირს? აქაც მე შიგეძინა? მაქს თავი დაანებეთ, ისედაც ხულიგანი თავს დაესხა. რა საშინელებაა, ხულიგანი დაგესხათ? იმედია ამალკას დაცვა შეძელი. არა, ეს ამალკამ დამიცვა. რას ამბობ? ხუმრობ არა? ამალკა როგორი შეყვარებული ყავს, შენი დაცვაც კი არ შეუძლია. შეწყვიტეთ, თავად შევძლებ ჩემი თავის დაცვას. საწყალი მაქსი გოგოების ზურგს უკანაა ამოფარებული. რა სირცხვილია. შევეცადე მისი დაცვა, მაგრამ ხულიგანი ჩემზე ძლიერი იყო. ხო, აბა რა. კარგი, არ მიაქცე ყურადღება, უბრალოდ შურთ, რომ შეყვარებული არ ყავთ. სიმართლე თქვის, მართლა ვერ დაგიცავი. არა უშავს, შემდეგზე დამიცავ. კარგი, რა გავაკეთოთ? შია, მოდი ერთად მოვამზადოთ ვახშამი. კარგი, თანახმა ვარ. აი, ეს გახსენე. კარგი. არ შემიძლია თავსახური გაეჭედა. მოდი მე ვცდი. შეხედე, თავსახურსაც ვერ ხსნი. გინდა რომ შენი გოგო შიმშილით მოკვდეს? როგორ დაიცავ მას, თავსახურსაც თუ ვერ აძლევ ქილას? არასწორი მიმართულებით ვატრიალებდი. ხო არა, თავდაცვა. თქვენ კი სხვის საქმეში ნუ ერევით. ამალკა ტყუილად იცავ მას, ის ვერ გიცავს შენ. არ არის სიმართლე, დავიცავ. კარგი, ჩვენ წავედით. რა საზიზღრები არიან, მათთან როგორ მეგობრობ? კარგები არიან, როცა არ შურთ. მეორე ქილას გაგიხსნი. თუ გინდა შენი ძალა მაჩვენო, უბრალოდ რვეულები წაიღე ჩემს ოთახში. მარტივია, კარგი. ეი, გაიხედე სად მიდიხარ? ბოდიში ვერ შეგამჩნიე. ო, რა მოხდა? რვეულებიც ვერ ამოიტანე? მძიმეა რვეულები? ალბათ უბრალოდ კიბეზე ამოსვლისას ძალიან დაიღალა. ეი, რა მოხდა? ეს ორი ისევ დამცინის. დავიწყე. ვიცი რაც მოგიყვანს ხასიათზე. ტადამ! ო, წამოდი ვითამაშოთ. ოჰო, გავიმარჯვე. ეს როგორ გააკეთე? ამას მერე მოგიყვები. 1-0 ანგარიში. რა ხდება? ვიდეო თამაშებშიც კი უგე? ამალკა იქნებ შორს დაიჭიროთ თავი შემდეგ რაუნდში შენი ბიჭისგან. მორჩა, თავი მომაბეზრეთ. და რას გვიზამ? მე თქვენ დაგანახებთ როგორ უნდა დავიცვა გოგო. მართლა? და როგორ? არ ვიცი, მოვიფიქრებ. ხო, აბა რა. ყურადღებას ნუ მიაქცევ, ეს უბრალოდ თამაშია. შეგვიძლია სამაკატითაც გავისეირნოთ. არა, ქუჩაში არ გამოვა. რატომ? რა ხდება? იქნებ ისევ ხულიგანი შეგვხვდეს, მე კი შენ ვერ დაგიცავ. ო, ეს ყველაფერი კიტის და ლუნას გამო, ხო? აი მაგათ რას უზამ. გეყოფა ჩემი დაცვა, ისევ დამცინებენ. არავის მივცემ შენი დაცინვის უფლებას. თუ არაფერს ეტყვი შეგვეშვებიან. მოდი მე შენ დაგეხმარები. როგორ? რამოდენიმე იდეა მაქვს, მომისმინე. ნეტა მამალკა სად წავიდა? თავის ბიჭთან ერთად საშოპინგოდ. მადლობა, მაგ შენს გარეშე ვერაფერს ვიზამდი. ეს მარტივია. შენ ისეთი ძლიერი ხარ. ეს რა არის? მაღაზიიდან ტანსაცმელები ძალიან მძიმე ტვირთია. გზაზე ხო არ დაგეყარათ რამე? სხვათა შორის ყველაფერი მაქსმა იყიდა. ეხლა გასაგებია ყველაფერი მეორადი რატო არის. სიცრუეა, ყველაფერი ახალია. თქვენ გშურთ, რადგან არავინ არაფერს გყიდულობთ. არც გვინდა, ისედაც ბევრი ტანსაცმელი გვაქვს. ხო, შეყვარებულის გარეშეც ყველაფრის ყიდვა შეგვიძლია. უფრო საშინელები გახდნენ. და ეგ გაბრაზდნენ. ისინი ინანებენ, რომ შენზე ესე იფიქრეს. ეს ეს რა არის? გგონია რომ ივარჯიშებ და ხულიგნებს მოერევი? მე ყოველდღე ვვარჯიშობ ჯანმრთელობისთვის. შენს გოგოს თუ ვერ დაიცავ, რაში გჭირდება ვარჯიში? შენს განტელებს შეხედე, რა პატარაა. ხო, საშინელებაა. თქვენ თვითონ ცადეთ თუ აწევთ. მარტივია. აჰა, გამომართვი. უი! ეი, გიდი რა დაგემართა? ეს შეუძლებელია, რაღაცას გვატყუებ. აბა ვინ არის ახლა სუსტი? ჩვენ აზრს მაინც არ შევიცვლით და ბოდიშსაც არ მოგიხდით. რა საშინელები არიან? ეი, მაქს, იდეა გამიჩნდა. იდეა თუ როგორ მომიხადონ ბოდიში? გიდის კარადაში კოსმეტიჩკა დავუმალე. თან გასაღებიც ჩავკეტე. და მე რა უნდა გავაკეთო? ის ვერ გააღებს მას, შენ კი მიხვალ და მიეხმარები. გავაღო კარადა გასაღები? ხო, მთავარია შეუმჩნევლად გააკეთო. გავმართვი. კარგი, ვცდი. ოღონდ ეს არა, ისევ კარადა გაიჭედა. მოდი მე ვცდი. მართლა გაჭედილა. იქ რამე მნიშვნელოვანია? ძალიან მნიშვნელოვანი, ჩემი კოსმეტიჩკა. მის გარეშე შეხვედრაზე ვერ წავალ. რა შეხვედრაა? სამოდელო სააგენტოს კასტინგი. აუ, ეს მნიშვნელოვანია, რადაც არ უნდა დაგვიჩნდეს, უნდა გავაღოთ. რამე პრობლემაა? კარადას ვერ ვაღებ. მოდით მე ვცდი. არა, მაქს, არ გინდა, ეს სუსტებისთვის არ არის. ხო, მერე ხელი გეტკინება და არ გვინდა რა. გავაღებ, თუ ბოდიშს მომიხდით. ბოდიშს მოგიხდით, თუ კი კარადას გააღებ. კარგი. აბა ვინ არის სუსტი? ოჰო, რა მარტივად გააღო. ხო, რაღაც ვერ გავაღეთ ჩვენ. ძალიან მცხვენია, რომ შენ დაგცინოდით. რა პრობლემაა? მოიცადე, ეს რა არის? კარადის გასაღები საიდან გაქვს? არ ვიცი. შენ რა, ჩემს ნივთებში იქექებოდი? საინტერესოა ამაზე ამელკა რას იტყვის. ვერ ვიტან, როცა ბიჭები ჩემს ნივთებში იქექებიან. სწრაფად გადი აქედან. აბა, როგორ ჩაიარა? ეხლა ისინი უფრო ბრაზობენ. სამწუხაროა, ეს ჩემი ბოლო იდეა იყო. იქნებ ჩაკი დამეხმაროს. ცადე, ის ხომ შენი ძმაა. გასაჭირში ვარ, სწრაფად მოდი. მალე მოხვედი. ხო, როგორც კი შევძელი, აბა მითხარი, ვინ გაგაბრაზა ლელკას მეგობრებმა? კიტიმ და ლუნამ? ო, გოგოებს არ ვცემ. მაშინ უბრალოდ ჭკუა ვასწავლოთ. მინდა ყველაფერი ვიცოდე. წამოდი, ყველაფერს მოგიყვები. ეხლა ისინი სუსტად მთვლიან. სულელი გოგოები. ეხლა რა გავაკეთო? თუ გოგოებს ხულიგნებისგან დაიცავ, მაშინ დაგაფასებენ. და ხულიგანი სად ვნახო? ის შენს წინაშეა. შენ იქნები ხულიგანი? მე გოგოებს შევაშინებ, შენ კი მათ დაიცავ. კარგი, საიდან ვიწყებთ? დასაწყისისთვის შესაფერისად უნდა შევინიღ. ვიცი, სად ვნახავთ მას. შემახსენე რისთვის გჭირდება ეს ტანსაცმელი? ნუ მე რამე ჩაიფიქრე? არა, უბრალოდ ჩაკს სჭირდება სკოლაში ჩასაცმელი. სარწყალი ჩაკი, ჩაიცვას და რამდენი ხანიც უნდა ატაროს. მადლობა. შენ რა, ამელკას უთხარი რომ ბომჟი ვარ? ხო, რაღაც ეგეთი. სულ გაგიჟდი, ამას დაგიმახსოვრებ. ეს მერე იყოს. კარგი, ჯერ გოგოებს გავუმკლავდეთ. აბა როგორ გამოვიყურები? ერთი ერთში ხულიგანი ხარ, ხმაც კი მსგავსია. ეხლა იფიქრე გოგოებს როგორ დაიცავ ჩემგან. დაიმალე, ამელკა მოდის. მაქს, გოგოებთან ერთად მაღაზიაში მივდივარ, წამოხვალ? არა, სახლში დავრჩები. დარწმუნებული ხარ თუ დამეხმარები, იქნებ აღარ დაგცინონ. მე სხვა გეგმა მაქვს. კარგი, როგორც გინდა. ეს ჩვენი შანსია, ხო? მზად ხარ? გეგმის მიხედვით მოხ, შემდეგ გამოვალ და დავიცავ მათ. ვიჩქაროთ სანამ არ წასულან ისინი. უბრალოდ ძალიან ძლიერად არ დამართ. შენ რა გეშინია? არა, რას ამბობ? საშოპინგოდ მივდივარ და ჩანთები რად გინდა? ის დაზიანებულია და უნდა მივაბრუნო. საშინელებაა, ერთხელ მეც დამემართა ასე. ჩემმა შეყვარებულმა მითხრა, რომ ახალ წელს ახალ ჩანთას მაჩუქებ. მოგვაბედრე უკვე თავი შენი შეყვარებულით. ხო, სულ შენს მაქსზე ლაპარაკობ. სხვათა შორის ის სად არის? მეგონა ისიც წამოვიდოდა. ნაყინი მძიმე ჩანთები ვინ უნდა ათრიოს? აა, ის ხომ ძალიან სუსტია. რამდენიც გინდა იცინეთ, მალე გაჩვენებთ ვინ არის სუსტი. აბა რა, ძალიან საინტერესოა როგორ გვაჩვენებს. ეი, გოგოებო, თქვენი ჩანთები მომეცეთ. ეს ვიღაა? ჩვენს ეზოში რას აკეთებ? ბუბნის ხულიგანი ვარ და თქვენი ჩანთები ეხლავე მომეცით. მოდი მივცეთ შენი ჩანთები, მაინც ხო დაზიანებულია. ხო, მაგრამ თუ არ დავაბრუნებ მაღაზიაში ფულს არ დამიბრუნებენ. აქედან წადი, თორემ პოლიციას გამოვიძახებ. პოლიცია ვერ გიშველით. ვინმე დაგვეხმარეთ. ნუ გეშინიათ, მე დაგეხმარებით. არა, მაქს, არ გინდა, ეს საშიშია. ის არანორმალურია. არ მეშინია. გოგოებს თავი დაანებეთ, თორემ რა? ო, ფეხი, გნებდები. გალოცებული ვარ, მაქს. პირდაპირ სუპერგმირი ხარ. ხო, არ მეგონა თუ დაგვიცავდი. ხომ გითხარით რომ მაგარი შეყვარებული მყავს? არა უშავს, ჩემთვის მარტივი იყო. არ გინდათ მას რამე უთხრათ? სხვათა შორის ხო, ბოდიშს გიხდით რომ დაგცინოდით. არ ვიყავით მართლები. ჩვენ უბრალოდ ამაკასი გვშურდა. ნეტავ ჩვენც გვყავდეს ესეთი შეყვარებულები. ბოდიში მიღებულია. ეხლა ყველას ვეტყვი რა მაგარი შეყვარებული მყავს. იქნებ ჩვენთან ერთად მაღაზიაში წამოხვიდე. ხო, ესეთ ბიჭთან ერთად ყველგან თავს დაცულად ვიგრძნობთ. კარგი, წამოვალ. მაშინ ყველა მანქანაში ჩავსხდეთ. მოიცადეთ, თქვენ არ გეჩვენებათ, რომ ამ ხულიგანს თითქოს უკვე შევხვედრილვართ? ხო, მომეჩვენა, რომ რაღაც ნაცნობი სახე ქონდა. მეც, სხვათა შორის. მოგეჩვენათ, ყველა ხულიგანი ერთმანეთს ჰგავს. კარგი, მოდი დავივიწყოთ.